მოგესალმებით. თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103-ზე, ასე მითხეს რომ ეთერში ვართო. თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103-ზე, გვიყურებთ პალიტრა TV-ზე, ეს არის გადაცემა პროვოკატორი ბატონი ზვიად ძიძიგურია, ჩვენი სტუმარი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ვიცე-სპიკერი და დიდი კაცი, მოკლედ. მოგესალმებით ზვიად ბატონო. გამარჯობათ ბატონო პროვოკატორი. ისეთი კარგი თეთრი ჯიპი ყავს, იმ დროს მერებთან იყო გადაცემაში და ჩაუხტი. ჩამომაგდო გაჩერებაზე, ჩემო თავაზე მიგიყვან სადმე უნდა. ახლა არ გინდათ პროვოკატორი, ხო? რატო არ გვინდა? რა ხდება ბატონო ზვიად? 21 მარტს დიდი ბასტიბუბუ იგეგმებოდა თქვენი პოლიტიკური ოპონენტების მიერ. მაგრამ პრინციპში 4000 იყო იქ 14 თუ 24. ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. თავარი ეს არის განწყობა იმ ადამიანებს, ვინც იქ იყვნენ, ქონდათ იმედი და რისი. ის რომ ვისაც ოცნება აღარ მოწონს. ის ვინც ამბობს რომ ოცნება იმედები გაუცრუა და ოცნებადვე დარჩა მათი. თქვა და რაღაცებით უკმაყოფილო არიან. პრინციპში ეს ბუნებრივია, არც ერთ პოლიტიკურ ძალას იმდენიმე მხარდამჭერი გარკვეული პერიოდის მერე არ ყავს ხოლმე, რომელიც არჩევნების დროს. ეს იქით იყოს, მაგრამ ის რომ ოცნებაზე გულაცრუებული მხარდამჭერი არ დაუბრუნდებოდა ნაციონალურ მოძრაობას, ამას ატომღაც ვერ ხვდებოდნენ, მაგრამ ესე ვერ ხვდებოდნენ, მისი მაგათი პრობლემაა და თავის გაჭირვება იყო მათ. ოღონდ ის რომ მოლოდინი ქონდათ იმის გამო, რომ ძალიან ბევრია უკმაყოფილო ხელისუფლებით, ეს არის ფაქტი. იმდენია ეს უკმაყოფილება, რამდენსაც ელოდი, რაც ნორმის ფარგლებში ჯდება. წეგანაც აღნიშნეთ, ყველა ხელისუფლებას და ყველა ქვეყანაში. მათ შორის ჩვენთანაც, აი რომ მოვყვეთ, თქვათ, ბოლო 25 წლის მანძილზე გამსახურდია აირჩია და მრგვალი მაგი და 80 და რაღაც პროცენტმა და ძალიან მალე ეს 80 და რაღაც გახდა 40 და რაღაც, ისევე შევარდნაძე, ისევე ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ რაღაცა არსებობს ნორმა, რომელიც საშიში არ არის, იმიტომ რომ ეიფორია, საარჩევნო რაღაცა აჟიოტაჟი, დაპირებები, რომლებიც იმაზე მეტი ხშირად არის ხოლმე, ან ყველაფერი ზუსტად ისე არ წავა, როგორც არის დაგეგმილი და ასე შემდეგ და ასე ხდება გერმანიაში და ამერიკაშიც, მაგრამ დამეტანი იმაზე მეტად ხომ არ დაიკლო რეიტინგმა და თქვა, აი ხვალ რო არჩევნები იყოს, იმ 100%-ად თუ ავიღებთ იმას, რაც აიყეთ ხმები. თქვენი აზრით რამდენს აიღებთ ახლა? აი ხვალ დილას არჩევნები რო. ეხლა ზვიად კითხვა დასვი ბოლოს ძალიან კონკრეტული, მაგრამ მანამდე 1-20 კითხვა დასვი. ყველა ერთია მაგ. ხო, ყველა ერთი არ არის. ჩემი ჯიპით დავიწყებ. ხო, ჩემი ჯიპი მოგეწონა. ისე თეთრია. თეთრია. ყველას შევიყავს. ხო, არ ვიცი, თეთრია და 2006 წლის არის, ისე თუ ძალიან მოგეწონა, დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტი გაიტანს აუქციონზე მოკლე ხანში და დიდი ფასიც არ იქნებოდა, შეგიძლია შეიძინოს, ასე რომ რამე ძნელი არ იქნება. აუქციონის წესი როგორც იქნება ის. ეს ჯიპს რაც შეეხება. მერე 21 მარტის ღონისძიებას რაც შეეხება, მე რა ვიცი, არ მიმინიჭებია რამე ტიპის მნიშვნელობა უნდა გითხრა. 21 მარტის წინაც მე პალიტრის იმაში ვიყავი, სტუდიაში ვიყავი, იქაც ვისაუბრეთ მაგ აქციას და ვთქვი, რომ არაფერი მოლოდინი არ მქონდა მე, რომ რამე ახლა განსაკუთრებული ხდება ოპოზიციური პარტია, თავისი რიგები რომ მობილიზებული ყავდეს, ატარებს მიტინგს, მორიგ მიტინგს. კიდე ჩაატარებენ ეგენი მიტინგს რამდენიმე თვეში, კიდე რამდენიმე თვეში პირველი ჩაატარეს, მაშინ ახალი ეროვნული მოძრაობა უნდა დავიწყოთო, გამოაცხადა სურა ჯაფარიძემ და გიორგი ვაშაძემ. მე მგონი ის ახალი ეროვნული მოძრაობას არ წაულეკია ახლა საქართველოს იმის მერე და რამე არ გვინახავს. არ გაგეცინა ეროვნული მოძრაობა რო ახსენე. გამეცინა, იმიტომ რომ მე მახსოვს ეროვნული მოძრაობა ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და იმ ძველი დისიდენტების დაწყებული მართლა. ხო, ძალიან გაცილებით თავგანწირულები და იდეური ადამიანები იყვნენ და ახლა ამათი დაწყებული ახალი ეროვნული. მეორე იყო ევროპულ კურსს არ გადაუხიოთო, ესეთი ჩაატარეს. ეს ორი ჩაატარეს რუსთაველის გამზირზე, სადაც ესე იგი ძალიან ფიქსირდება იოლად რამდენი კაც მიიყვან და აქედან გამომდინარე იყო რომ ბოლო დღეს თუ ბოლო წინა დღეს მიიღეს გადაწყვეტილება თავისუფლების მოედანზე გადაენაცვლათ და უნდა გითხრა რომ ახლა 10-12000 ადამიანით ეფექტს დღეს ვერც ერთი ოპოზიციური ძალა დათვლილია და ახლა მე მაგის თვლის მეტი რა მიკეთებია ზუსტად 20 წლის განმავლობაში მაგას ვითვლიდი სულ 20 წელი ოპოზიციაში ვიყავი და
არ არის ეს ის რაოდენობა, თუმცა მე მესმის კარგად ოპოზიციური პარტია, მას ჭირდება თავისი რიგების მობილიზება, ჭირდება მუდმივად, ესე იგი, რომ თავისი ხალხი ყავდეს მიბმული თავის პოლიტიკურ ორგანიზაციას, ამიტომ კიდე გეუბნებით პერიოდულად სულ ჩაატარებენ ამას. ეხლა მთავრობის უნდობლობის საკითხი რომ შემოაქვთ პარლამენტში. ესეც უნდა გითხრათ, რომ ესეც ახლა თვითონაც იციან წინასწარ რომ არის განწირული თემა, მაგრამ ყურადღების მიქცევის საშუალება მეტი არაფერი და მიიქციონ ეს ყურადღება, არაფერი პრობლემა არა. რაც შეეხება რამდენი გვიჭერს ახლა ჩვენ მხარს ამ საკითხთან დაკავშირებით, უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა უფრო ნაკლები, ვიდრე ეს იყო 2012 წლის არჩევნების წინა პერიოდში და მაშინ სრულიად სხვა პოლარიზებული სიტუაცია იყო. რა თქმა უნდა, მოლოდინი მოსახლეობის და ადამიანებს უფრო მეტი იყო, რომ ელოდნენ, რომ დაუშვათ 2 წლის განმავლობაში ჩვენი ეკონომიკა უნდა ყოფილიყო გაცილებით უფრო ეფექტური, უფრო მეტი სამუშაო ადგილი უნდა შექმნილიყო, უფრო მეტი უნდა გაკეთებულიყო, ალბათ რაცაა მოლოდინი, ასეთი ადამიანები, ვინც არიან, ვისაც ქონდა განცდა, რომ მეტი უნდა გაკეთებულიყო, ის ადამიანები, რა თქმა უნდა, არიან უკმაყოფილოები. მე ახლა არ ვიცი ამ გადაცემის ფორმატში შეიძლება თუ არა ჩვენ ამ თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ მე კითხვას დავუსვამდი, დაუშვათ თუ კი დებატის რეჟიმი სხვა იქნებოდა და უფრო მეტი დროის საშუალება იქნებოდა, რა უნდა გაეკეთებია ხელისუფლებას და რა არ გააკეთა. ვის დავუსვამდი? ასე დავუსვამდი კითხვას, კი ბატონო, აი შენ დაგისვამდი ამ კითხვას, მაგალითად, რა უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას და რა არ გააკეთა. ეს არის თემა. რაც შეეხება იმას, რომ არაფერი არ გაკეთებულა ქვეყანაში, კატეგორიულად არ დავეთანხმები, იმიტომ რომ ყველა მიმართულებით, რომელი მიმართულებაც უნდა აიღო. ჯანდაცვა აიღოთ, სოფლის მეურნეობა აიღოთ, განათლება ავიღოთ ინფრასტრუქტურული მიმართულება, ყველა მიმართულები ძალიან სერიოზული. რა უნდა გაკეთებულიყო ვილაპარაკოთ. კი ბატონო. აი რა უნდა გაკეთებულიყო? დენის ტარიფი უნდა შემცირებულიყო, იმიტომ რომ დაპირებებში. დენის ტარიფი შემცირდა 20%-ით, 3 თეთრით და 4 თეთრით რაიონებში და ქალაქში. მეტით ვერ შემცირდა. მეტით ვერ შემცირდა, იმიტომ რომ არის ძალიან რეალური ამბები და მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ეხლა დაგვპირდით რა დაგვპირდით, რომ 5 თეთრი იქნებოდა ერთი დაპირება მახსოვს. ერთი დაპირება ეგრეთწოდებული ქრისტიანები ერთი დაპირება მახსოვს, მე გაზი 10 თეთრი, დენი 5 თეთრი, წყალი უფასო და ხა ესე დაპირება ჩვენ არ გქონია და შემიძლია განახოთ ჩვენ ავიღოთ ზვიად ავიღოთ ჩვენ ავიღოთ ჩვენი წინასაარჩევნო პროგრამა, ეს ყველა ჟურნალისტისთვის არის ხელმისაწვდომი შენთვისაც. არა მხოლოდ ჟურნალისტისთვის, ყველასთვის, მაგრამ პენსია 250 ლარიც იყო ბატონო. პენსია 220 ლარი იყო ჯერ ერთი და არა 250 ლარი, ლაპარაკით ესეც საუბარში და მე საარჩევნო შეხვედრა. არა, მომისმინოთ ეგეც. იმისთვის რომ მოგისმინოს და მე წავიდეს ხმარ მოხდეს. გასაგებია, გავიგე, პირველივე წელს პენსია მოიმატა 150 ლარი გახდა და თუ სადაზღვეო პაკეტსაც ვიანგარიშებთ, რომელიც 50 ლარია დაახლოებით ერთ ადამიანზე, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ყველას ეხება, ეს არის თემა, რომ 200 ლარამდე დაახლოებით ყველა პენსიონერი არის უზრუნველყოფილი. ნუ თქვენ არ თვლით, მაგრამ მე გეტყვით, რომ პენსიების მატება კიდე არის დაგეგმილი 2015 წლის ბოლოდან დაიწყება, 2015 წლიდან და 2016-ში იქნება. 2015 წლის ბოლოდან რას დაიწყება, იმ 10 ლარზე ვლაპარაკობთ, ის ვიცით. დიახ, 10 ლარი. 10 ლარი 160 ლარია და 2016-დან კიდე იქნება მატება. კიდე 10? კიდე არ ვიცი, 10 იქნება 15, ეს გააჩნია ბევრ რამეს და მათ სხვათა შორის იმასაც გააჩნია რა ხდება უკრაინა-რუსეთში, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, ეს ომი, რომელიც მიმდინარეობს ჩვენგან 500 კილომეტრის მოშორებით, თუ გინდა 600 კილომეტრის მოშორებით, ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს ჩვენს ეკონომიკაზე. ამიტომ ამას ყველაფერს უნდა თავისი. ეხლა ამას ასვეცად ბატონო, ჩვენ ისეთ ადგილას ცხოვრობთ, რომ ჩვენგან 500 და 600 კილომეტრის მოშორებით ჭრდილო დასავლეთით, სამხრეთითაც 500-600 კილომეტრით ლაცაშინელებები ხდება და ესეთ ადგილას ვართ, რომელიმე მიმართულებით 500 კილომეტრის მოშორებით ყოველთვის ხდება რაღაცა. სხვა რამესაც გეტყვი, ზვიად, მაგალითად გერმანიაში ასევე არის დევალვირებული евро. ასევე არის იტალიაში, ასევე არის ესპანეთში. როდი დევალვირებულია ყველგან, კი ბატონო, ამიტომ ახლა თითქმის გაუთანაბრდა დოლარს. პრობლემები ახლა რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრი მოვისმინეთ, რომ აი მთავრობამ არაფერი არ გააკეთა და ამიტომ გაუფასურდა. არა, დევალვაციაზე არ არის აქ ბატონო, და იმიტომ სპეციალურად არ მეკითხავს. იმიტომ რომ დევალვაცია ლარის მე მაინც უფრო რასაც სწორედ ევროს უყურებდა ის ცხრილი ჩემთვის საკმაოდ დიდი არგუმენტია, სადაც ნაჩვენებია სხვადასხვა ქვეყნის ვალუტები დოლართან მიმართებაში როგორ დაეცა და იქ ქართული ლარი ყველაზე ნაკლებად ერთ-ერთი და ევრო დოლართან მიმართებაში კიდე რაღაცნაირად ევროსთან მიმართებაში ლარი ისე ვისია. კი ბატონო, ეს გასაგებია, მაგრამ
ეხლა მართლა მეგონა და ყველას ეგონა რომ პენსია მოიმატებს, ყველას ეგონა რომ თქვა მეტი სამუშაო ადგილები, სამუშაო ადგილებმა მოიმატა რეალურად. სამუშაო ადგილებმა მოიმატა, კი. მონაცემებით. კი, მე გეტყვი რა მოხდა. უმუშევრობა არ გაიზარდა? გეტყვი ზუსტად რა მოხდა, დეტალებში 1 გრამი ტყუილის თქმას არ ვაპირებ. 42000 კაცი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ყავდა გაფორმებული, თავისი აქტივისტები, რომ ესენი მუშაობენ თითქოს სადღაც, ეს პროკურატურამ დაიწყო ამ საქმის გამოძიება პირველივე წელიწადს და გაირკვა ის ადამიანები, რომელსაც ეკითხებოდნენ, შენ აქ მუშაობ თუ არა, არა ბატონო, არ მიმუშავე არასდროს და დამანებად თავზე ანუ ეს კოორდინატორი იყო და მენაგვეთი იყო გაფორმებული. ეს ციფრი, რომელიც იყო ტყუილი ციფრი, ეს მოშორდა. ამის საფუძველზე ყვიროდნენ ნაციონალები მთელი 2013 წლის განმავლობაში, რომ 40000 სამუშაო ადგილებმა მოიკლო. სინამდვილეში ეს იყო ყველაფერი ფიქტიური სამუშაო ადგილები, ეს იყო ბიუჯეტის ფულის პირდაპირ თავის აქტივისტებზე მიცემის პრაქტიკა, რომელიც იყო დანაშაულებრივი პრაქტიკა და ამას დაესვა წერტილი. რაც შეეხება სამუშაო ადგილების რეალურ გაზრდას 2014 წლის განმავლობაში 2013-ზე მე მოგახსენეთ რაც იყო და როგორც იყო 2014-ში დაახლოებით 15-17000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა იმ პროგრამებით, რომელი პროგრამებიც იქნა განხორციელებული. ეს არის ცოტა, არ არის ბევრი. ჩვენ რეალურად გვჭირდება დაახლოებით 300000 სამუშაო ადგილი, იმიტომ რომ ბატონო 15-17 რო შეიქმნა ბოდიში გაწყვეტნები. შეიძლება ცოტაო თქვენ მზანეთ, მაგრამ შეიძლება არც იყოს ცოტა, მაგრამ რამდენი სამუშაო ადგილი გაუქმდა? არა მე გეუბნები ზუსტად მატებას რაც არის 2014 წელს რაც მოიმატა 2013-თან შედარებით სამუშაო ადგილებმა მოიმატა 15-17000 15-17000 ეს არის ცოტა მაგრამ თუ კი არ დაიწყე რაღაც პროცესი არა ისე ამას სხვანაირად ტემპს ვერ აიღებ ეს როგორ არის იცი აი როგორ გითხრა ხა რა რაღაცა მექანიზმს რო აამუშაოს სწრაფად გინდა ჯერ სასტარტო სიჩქარე აქვს რომელიც ნაკლებია და მე მატულობს თანდათან ჩვენ 2015-ში ველოდებოდით გაცილებით უფრო მეტი სამუშაო ადგილის შექმნას, მაგრამ აი ამ პროცესებმა, რომელიც მიმდინარეობს, თავშოთ ექსპორტის რაოდენობა შემცირდა. რატო შემცირდა ექსპორტის რაოდენობა? იმიტომ შემცირდა, რომ აღარ ყიდულობენ რუსეთში და უკრაინაში ამდენს, ამდენსაც ყიდულობდნენ და თუგნა საბერძნეთში, სადაც მთავარი ქვეყნები, რომელიც ჩვენ ექსპორტს მთავარი არ არის, ევროკავშირის ქვეყნებში მოიმატა მაგალითად ექსპორტმა რაღაც ამ ბოლო 2-3 თვის განმავლობაში მომატებული არის ექსპორტი და ჩვენი ექსპორტი აი იმ ქვეყნებში, მაგრამ იმდენად პატარა იყო ევროკავშირის ქვეყნებში ჩვენი ვაჭრობა და ექსპორტი განსაკუთრებით და ჩვენ გაგვაქვს ძირითადად სოფლის მეურნეობის პროდუქცია, ხო? ახლა ფასიც არა აქ დიდი და აქეთ იმპორტზე რაღაც გავლენა ქონდეს ეკონომიკაზე ზოგადად. როგორ არა აქვს? როგორ არა აქვს, მაგრამ ღვინოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ღვინის ოდენობით, მე აი გეტყვი აი თქვენ ეთერშიც ვიტყვი, წინაზე თქვი პალეტრაში როცა ვიყავი, ძალიან არასერიოზულად უყურებდი, ასე ვთქვათ, იმ რაოდენობას, რაც შეიძლება მწვანილმა შემოიტანოს და უშუალოდ საქართველოში ვალუტის სახით, მაგრამ ღვინის ოდენობის შემოაქვს. და დაახლოებით 2 თვეში უკვე ექსპორტის ძალიან სერიოზულად გაზრდას ველოდებით აი ამ მიმართულებით ღვინის ოდენობით ეს არის დაახლოებით 55 მილიონი ბოთლი გავიდა. მწვანილი საერთოდ კი ვიცი ძალიან სერიოზული ექსპორტია, მაგრამ მან ბაზრის დივერსიფიკაცია თუ არ მოხდა. რა თქმა უნდა, გამოხდება ვინმე დარწმული ონიშენკოსნაირი და მე მწვანის როგორც აგერ ამას წინათ მოგვიყარეს, მოგვაყრია. დივერსიფიკაციის მიმართულებით გეტყვი. ჩინეთი, რომელიც იყო სრულიად აუცვლისებელი სფერო, არის ათვისებული ძალიან სერიოზულად 40 მილიარდიანი პროექტი არის აბრეშუმის გზის პროექტი. ჩინელებმა დაიწყეს უბრალოდ ციფრისთვის გეტყვი, რომ თქვენს წარმოდგენა გქონდეთ, ჩინეთი ევროკავშირთან ვაჭრობს 600 მილიარდი დოლარის ოდენობით, რა, აი ვაჭრობა, სავაჭრო ბრუნო რაც არის. ამ 600 მილიარდიდან ისინი, არ ვიცი, გააორმაგებენ თუ არა, ყოველ შემთხვევაში მილიარდამდე მაინც ავლენ. მილიარდი 600 მილიონი როგორ თქვა მილიარდი ხო მილიარდ დოლარამდე მილიარდ დოლარამდე 600 მილიარდს ვაჭრობენ და ავლენ ტრილიონ დოლარი ხო არც წარმომიდგენია იმ ხელა ციფრი ავლენ ამ აბრეშუმის გზის გახსნის შემდეგ ამიტომ მთელი ჩინეთის დაუშვათ ისტებლიშმენტი მათი პარტიული სტრუქტურები მათი სახელმწიფო სტრუქტურები არის მომართული რომ აბრეშუმის გზამ გაიაროს საქართველოს კი პარტიული სტრუქტურები წვეტენ იქ ყველაფერს სხვათა შორის უნდა გითხრათ და კომუნისტური პარტიაა იქ და არის ძალიან სერიოზული და საქართველოსზე გადის ეს მარშრუტი რაც
2015 წელს ჩვენ უკვე დაგვანახებს საპილოტე პირველი ჩამოვიდა, ესე იგი 4 დღე მოიგო ჩინურმა ტვირთმა საქართველოს გავლით, როცა გავიდა, ოღონდ ეს არ იყო ბორანზე გავლილი, კასპიის ზღვის ბორანზე კიდე 2 დღე უნდა მოიგოს ამან და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დაინტერესებულები არის. აბა კასპიის ზღვას სად შემოვარეს ზემოდან რუსეთიდან? კასპიის ზღვას ისინი გამოვიდნენ, ყაზახეთი გამოიარეს ყაზახეთის ანუ ირანიდან შემოუარეს. დიახ. სამხრეთიდან შემოვარეს და ეხლა მეორე ტვირთი, რომელიც უნდა ჩამოსულიყო 28 თებერვალს, მაგრამ რაღაცა შეყოვდა და მეორე ტვირთი უნდა გადმოვიდეს კასპიის ზღვაზე და 3 თუ 4 დღიან კიდე მოგებას იძლევა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ერთი დივერსიფიკაციას ხო ვლაპარაკობ. მეორე მიმართულება. ბაზრის დივერსიფიკაციაზე ვლაპარაკობ. ბაზრის დივერსიფიკაციაზე ვლაპარაკობ და ეს ვაჭრობის მიმართულებით ახალი პარტნიორები ძებნას გულისხმობს, რა თქმა უნდა. ირანთან მიმართულებით არის ძალიან საინტერესო პროექტები, თან ეს პროექტები ისეა გაკეთებული, რომ საერთაშორისო მიმართულებით ჩვენ რაიმე ტიპის ახალი პრობლემები და რაღაც არ შეგვექმნას, ამიტომ ეს არის მეორე მსხვილი ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ არ გქონია ფაქტიურად ურთიერთობა და სერიოზული სამუშაოებია დაწყებული ამ მიმართულებით. 120 ებრაელი ბიზნესმენი იყო ჩამოსული ბოლოს, როცა ჩამოვიდნენ. კი, პროტესტები განაცხადეს და მოითხოვეს, რომ სპეციალური წარმომადგენელი ჩვენთვისო და მეც გქონდა მაგ ხალხთან ურთიერთობა, აქ ჩემთან სტუმრად იყვნენ და საერთოდ გამოხედვა აღარ უნდათ აქეთ და საერთოდ ძალიან ცუდად მოიხსნენ თქვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები. მე მაგ საქმეში არა ვარ ჩახედული, ერთ რამეს ჯვარი რატომ წერია? ერთ რამეს გეტყვით, რომ პრემიერ-მინისტრი დაეთანხმა მოთხოვნას, რომ იყოს დაუშვათ ცალკე ადამიანი გამოყოფილი, ვინც ამ საკითხს შეისწავლოს და დაიწყო მთავრობამ ამ თემის შესწავლა და საერთოდაც გეტყვით, რომ ბიზნესმენების აქტიური მოდინება საქართველოში სახეზეა, ვინაიდან ინვესტიციები 2014 წელს იყო რეკორდული რაოდენობის, ეს იყო $1.375 მილიონი 2014-ში, დიახ, მიუხედავად ბოლო 2-3 თვისა, როდესაც ინვესტიციებმა დაიკლო ამ უკრაინის და დოლარის და ევროს და ასე შემდეგ მოვლენებიდან გამომდინარე, მაინც რეკორდული რაოდენობის ინვესტიცია შემოვიდა და უნდა გითხრათ, რომ მხოლოდ ენერგეტიკის მიმართულებით დაახლოებით $1 ლარამდე არის 2015 წელში დაგეგმილი ინვესტიციების შემოდინება. ეხლა მე ინვესტიციაზე რატო ვლაპარაკობ? იმიტომ ვლაპარაკობ, ეს პირდაპირ უკავშირდება სამუშაო ადგილების შექმნას. ეს პირდაპირ უკავშირდება იმ თავარ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს. რამდენი პენსიაზე არ უნდა ვილაპარაკოთ, ზუსტად. მე გეტყვი, 220 ლარით რო გახდეს პენსია, დაუშვათ ხვალ დილით საქართველოში, ეს რაიმე ტიპის პრობლემას თვისობრივად ქვეყანაში არ შეცვლის. მაგრამ თუ კი გაახადეთ, თქვენ თუ არ შეცვლის ნახავთ. ძალიან გაუხარდება ხალხს. მე რა არგუმენტსაც გეუბნები, ამ არგუმენტს გავაგზელებ მაინც შენი ნებართვით, იმიტომ რომ გახადეთ გასაგებია. რა ვინმე აპირებს რომ არ გავხადოთ? ვაპირებთ 4 წლიანი ციკლი მქონდა არჩევნების და 2016 წლის განმავლობაში ვილაპარაკოთ ამ თემებზე ყველაფერზე. დანარჩენი რაც არის, სამუშაო ადგილების შექმნა არის მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნის, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 300,000 სამუშაო ადგილი, რომელიც მე თავისთავად ირიბად კიდე ქმნის სამუშაო ადგილებს, ეს არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის სერიოზული შვების მომგვრელი ნაბიჯი, ამიტომ ეს არის მთავარი პრიორიტეტი ქვეყნის, სოციალური რო არის ჩვენი ბიუჯეტი, ახლა ამაზე ბევრი ლაპარაკი არ გვინდა ზუსტად, იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვა მსოფლიოს მხოლოდ 30 ქვეყანაშია და არა სხვა ქვეყნებში და სხვათა შორის ძალიან ჩვენზე გაცილებით დიდარ ქვეყნებშიც კი არ არის საყოველთაო ჯანდაცვა და შეგიძლიათ გერმანიის მაგალითი ნახოთ, შეგიძლიათ ნახოთ. რაშიც მართალი ხართ, იმაზე არ გესაუბრებთ. ამიტომ ეს არ არის თემა, რომ სოციალური არ არის. მე მგონი ხელისუფლება ასნერად როგორ თქვა ისე კორექტულად ცოტა იყოს მაპატით გამოთქმის და ხიბლშია მე მგონი იმდენად იდეალური გონია, იმიტომ რომ მე უშუალო შეხებები მქონდა. იდეალური არ გონია. ხო და რაღაცა ძალიან სერიოზული პრობლემები არის იქაც, მე მინდა ჯანდაცვის სამინისტროს გასაგონად თქვა, ძალიან სერიოზული პრობლემები, ამაში დამეთანხმება თქვა უშუალოდ შეესრო აი ამ ძალიან ცუდ სიტუაციას ბატონი გიორგი კვიტაშვილი, ჩვენი კოლეგა, გაზეთ-კვირის ვალეტის მთავარი რედაქტორი და ასე შემდეგ და საერთოდ რო ვაკვირდები, აი რაღაცნაირად ყველას გონია, რომ იქ უკვე ყველაფერი წესრიგში, აი ეს არის რაც ეს მაინც გავაკეთეთ და იქ მე მგონი ცოტა კონტროლი ეს სამყარო ბატონო პროვოკატორო, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, არ არის იდეალური სამყარო და ყველგან იქნება რაღაცა ტიპის დეფექტი, ეს არა პრობლემა. მე ჩემის აზრით თავარი დეფექტი ამ საყოველთაო
ჯანდაცვის სისტემის არის ის, რომ ეს საყოველთაო ჯანდაცვა არ უნდა იყოს ყველასთვის. მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანებისთვის, ეს დიფერენციაცია ვიღაცამ გაჟდეს და მაგის გადაანგარიშება მიმდინარეობს და ალბათ ჯანდაცვის სამინისტრო წარმოადგენს ამ შემცირებულ ვარიანტს, იმიტომ რომ ადამიანები და ოჯახები, რომლებსაც აქვთ საკმაო შემოსავალი იმისათვის, რომ თვითონ კერძო სადაზღვევო კომპანიებში დაეზღუდონ, ის ადამიანები უნდა გადაერთონ იქეთ და ამით რაღაც ფული გამონთავისუფლდება, რომელიც შესაძლებელი იქნება. მაგას შეიძლება მე აი ეგ რო დაითვლება ბატონზეა და დაახლოებით როგორც სოციალურად დაუცველების აი ეს ქულები ითვლება ხოლმე. იქ წავა რაღაცა წინააღმდეგობა. მე ერთს გეტყვით, ვაბის თქვენებათ რჩევათ მიიღეთ, გეგმათ, იმიტომ რომ შევეცარ და ესეთი იდეა გაჩნდა. აი მაგალითად მშობიარეებს აფინანსებს, ხო სახელმწიფო და ძალიან კარგია. აბსოლუტურად დაცულია და გარანტირებულია მშობიარე, რომ მას კაპიკი არ დაეხარჯება. მაგრამ არის აი ესეთ ზუსტად არ მახსოვს იქ 500 თუ 600, მოკლედ ის რაოდენობა, რომელიც ფიზიოლოგიურ მშობიარობაზე უნდა გადაიხადოს, სახელმწიფო უხდის 200 ლარით მეტია, როდესაც საკეისრო არის მხოლოდ ფიზიოლოგიურ, არა საკუთარი მოთხოვნით, არამედ ექიმის გადაწყვეტით, მაგრამ ნუ თქვა 500 თუ 600, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ აი ეს 600 ლარიანი, რასაც სახელმწიფო იხდის. არის ავადმყოფოები, სადაც არის თქვა 2000, 2500, 3000 ლარი. და ადამიანი მიდის, იქ მშობიარობს, ოჯახი იხდის, ან თვითონ იხდის აი ამ 3000 ლარს, ამ 3000 ლარიდან იმ 600 ლარს სახელმწიფო მაინც უხდის და აი ბევრი ვიღაც ადამიანები რო არ დასწრენ და არ ითვალონ ვინ არის მაღალშემოსავლიანი და ვინ დაბალშემოსავლიანი. აი ეს 3000 ლარიანს რო ითხოვს და იხდის, იმაზე 600 ლარს მაინც რო გადაუხდით და ის 600 ლარი თუნდაც ხისთვის გამოათავისუფლეთ. გეთახმები, აქ ადვილია უკვე. ძალიან ადვილია ამ ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე, მაგრამ არის არა მარტო მშობიარობის პროგრამა, ხო? არის ძალიან ბევრი პროგრამა, მაგალითად C ჰეპატიტით მკურნალობის პროგრამა, არის პროგრამები ოპერაციების, არის პროგრამები დაუშვათ ონკოლოგიური ავადმყოფობისთვის, ბევრი პროგრამა არის ძალიან სხვადასხვა მიმართულებით, ბევრი პროგრამაა და მე ესეთ რამეს ვფიქრობ და ურჩიეკიდეც და უთხარი მთავრობის წევრებს, როდესაც შეხვედრა მქონდა ბატონ დავითანზე, ქონების გადასახადს ვინც იხდის, მაგალითად ქონების გადასახადს იხდის ის ოჯახი, რომელსაც აქვს 40000 ლარზე მეტი წლიური შემოსავალი რა. ეს არის კრიტერიუმი, ეს არის დაახლოებით სადღაც 15-დან 20000-მდე ადამიანი საქართველოში, ეს ჩავთვალოთ, რომ 15-20000 ადამიანის ყოველ თვეში ანგარიში 50 ლარი წელიწადში რამდენია და ფულია რა თქმა უნდა მილიონებზე გადის, რამდენიმე მილიონი აქედან გამონთავისუფლდება. არის კიდე სხვა რაღაც თემები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ უნდა მოხდეს დიფერენცირება, იმიტომ რომ ძალიან სოციალისტურია და არ უნდა იყოს ეს ძალიან სოციალისტური, ჩვენ სხვადასხვა შემოსავალი დიფერენცირებულია საზოგადოების ფინანსური შესაძლებლობები და დიფერენცირებული უნდა იყოს სახელმწიფოს დამოკიდებულებაც ამ ადამიანებთან. ამიტომ ჯანდაცვასთან მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ ხარვეზები რა თქმა უნდა არის, თუმცა ის რომ ეხლა ზუსტად C ჰეპატიტის მკურნალობა პრაქტიკულად საქართველოში არის უფასო, ამერიკაში ცი რა ღირს C ჰეპატიტის მკურნალობა $90000 მეტი. ღირს ის კურსი, რომელიც საქართველოში არის $900, $800 და ამაზე ხა უნდა მოეწეროს დღე-დღეზე ხელი და პრაქტიკულად C ჰეპატიტით იცი რამდენია? 4 სიხდის პაციენტი ხა და 6 თუ 7. მე გეტყვი რომ ეს არის პროგრამა, რომელსაც აფინანსებს ძირითადად სახელმწიფო, ამიტომ სოციალურად არ არის ბიუჯეტი ორიენტირებული, რომ თქვა, უბრალოდ არასამართლიანი იქნება და არა, მაგაზე არავის არ მარტო იმ თემაზე რო ვილაპარაკებთ, რომ 220 რატო არ გახდა? ხო, მაგრამ პირველივე წელიწადს რა ვერ გახდებოდა. ფული გვაქვს და არ ვაკეთებთ, ეს ასე არ არის. ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა და თანდათანობით ღარიბი ქვეყნის პირობაზე. ჩვენ გვინდა კიდევ 5%-იანი ზრდა, ბატონ ზვიად. დიახ, იმიტომ რომ გვინდა რა. 5%-იანის და კი არა, ზვიად მე გეტყვი რა. ჩვენ გვჭირდება 10-15%-იანი ზრდა 10-15 წლის განმავლობაში. თუ 15% გვექნება და 10 წლის განმავლობაში გვინდა რომ ევროკავშირის ქვეყნებს რაც აქვს თლიანი შიდა პროდუქტი და რაცა ერთსულ მოსახლეზე GDP-ს რასაც უძახიან, იმას რო დავეციოთ, ისე ჩვენ სხვანაირად ის რომ ახლა ჩვენ მოვითხოვოთ რომ გქონდეს ისეთი დონის ეკონომიკა როგორიც არის დაუშვათ ევროკავშირის მოწინავე ქვეყნებში, თუ გნება პოლონეთში და თუ გნება რუმინეთში და თუ გნება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში, ეს იოლად ეს არ მიიღწევა. ჭირდება. ხო, 15 წელიწადში ჩვენ დაახლოებით იტალიის და ესპანეთის დონეზე მივალთ. და ეხლა თუ მაშინ თლიანი შიდა პროდუქტზე ვილაპარაკებთ, ეხლა იქ მე როგორც მახსოვს 16,000 მე მგონი იტალიაშია და 32,000 ესპანეთში, მაშინ როცა ჩვენთან 3,000-მდეც არ არის. არა, გაქვს ორი ინფორმაცია, 4,000 საკლია $50.
ესეა დაახლოებით, ესეა 36-მდე 4-ჯერ ნაკლებია. 4-ჯერ ნაკლებია, 10-ჯერ ნაკლებია. ახლა მე სხვა რამეს გეტყვი რა, $20,000-დან 42,000 აქვს ევროკავშირის ქვეყნებში ყველაზე მაღალი ავსტრიას ერთ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი და ჩვენ ახლა იმ 42,000 თუ შევადარებთ 3,960, რაც გვაქვს ახლა ამ წუთას, ეს არის 12-ჯერ ნაკლები და ძალიან უკანა ვართ, ასე ვთქვათ და ეს უკან ჩამორჩენა არ მომხდარა და უშუალოდ 2 წლის განმავლობაში არ არის ეს ასე, იმიტომ რომ ჩვენ რეიტინგებში, რომელსაც არა ნაციონალური მოძრაობა, არა ქართული ოცნება, არა რომელიმე პოლიტიკური პარტია დებს, არამედ დებს დაუშვათ Fitch-ი, Moody's-ი, Standard & Poor's-ი, მთავარი სარეიტინგო კომპანიები, რომელიც ყველგან წინსვლა გვაქვს აბსოლუტურად და ყველა შეფასებით, ყველა კრიტერიუმით საქართველოში აუცილებლად გამოიღებს შედეგს ის, რომ წინსვლა ცხადი არის, ბოდიშ ვიხდეთ, ახლა რეკლამის დრო არის. წინსვლა ცხადი არის, მაგრამ მთავარი ის არის, რომ წინსვლის ტემპმა არ იკლოს, რაც სამწუხაროდ როგორც ამოგენასია. რეკლამის შემდეგ განვაგრძელოთ. საუბარი ბატონი ზვიად ძიძიგურია, ჩვენი სტუმარი, დაგიბრუნდებით 2 წუთში. დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე, გვიყურებთ პალიტრა TV-ზე, ბატონი ზვიად ძიძიგურია, ჩვენი სტუმარი, საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი. ჩვენ საუბრობდით იმაზე, მე მინდოდა რომ 220 ლარი ყოფილიყო პენსია და ბატონი ზვიადს არ უნდოდა. ხო. მე ბოროტი ადამიანი ვარ და შენ კეთილი. ბატონო, ბაზრის დივერსიფიკაციაზე საუბრობდით წერან. დაახლოებით ჩვენი საუბრის შუაში და მე გადავერთეთ სხვა თემას, სხვა არა პრინციპში აქედან გამომდინარე, მაგრამ იქვე მინდოდა რომ ასე ვთქვათ განშტოება ამ საუბრის ყოფილიყო და აი როგორ ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არის. იმიტომ რომ ის დივერსიფიკაცია წეღან ონიშენკო ვახსენეთ, მწვანილი იქ გამოხდება მეთქი ონიშენკო მერე და იმ მწვანის განმოგვიყრის და თუ არ გვექნა რაღაც ალტერნატიული ბაზარი, მაგრამ მეორე მხრივ ალტერნატიული ბაზარი რო გქონდეს, უნდა იყოს ხარისხი შესაბამისი რაღაცებს უნდა აკმაყოფილებდეს და ასე შემდეგ და აი ხა სწორედ ის რომ როგორ უცნაურად ებმევა მეთქი, ვთქვათ ეკონომიკას, შიდა პოლიტიკას, სამუშაო ადგილები და ძალიან დიდი და საგარეო პოლიტიკა. ამ ყველაფრის ფონზე მაგალითად დავჩები პროვოკატორის ფორმატში, თუმცა ეს ის ცუდი ხუმრობა, უბრალოდ მწარე ხუმრობა იქნება, რომელიც საერთოდ ამბობენ ნახევარი მაინც სიმართლეა, ნახევარი არ 80% იქნება სიმართლე ან მეტი. გოგი თოფაძემ განაცხადა, რომ ნატოს დედაცვატირეო რაჯობია და ვისთვის ასიკეთე მოუტანიაო, რაჯობია ეგერ ევრაზიულ კავშირსო და მაშინ გაჩნდა ეს ძალიან ლოგიკური ამბავი, რომ გოგი თოფაძე თავის ლუძდა ლიმონადს უკეთესად გაყიდის ყირგიზეთში, ვიდრე ლუქსემბურგში და ამიტომ რა თქმა უნდა ურჩევნია. ნუ ახლა დივერსიფიკაციაზე მოდი ვისაუბროთ რა. დივერსიფიკაციაზე ერთ რამეს გეტყვი, რომ საქართველოს დაემატა ბოლო 2 წელია ახალი ბაზრის სახით ევროკავშირის ბაზარი, რომელიც არის 500 მილიონიანი ბაზარი. დაემატა ჩინეთის ბაზარი, რომელიც არის მილიარდნახევრიანი ბაზარი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რა გვაქვს გასატანი ამ ბაზარზე? პრობლემაა, რა თქმა უნდა, ჩვენ არა გვაქვს ის სტანდარტები, რომლითაც ევროკავშირის ბაზარზე და ჩინურ ბაზარზეც ადვილი არაა დაუშვათ. ჩინურ ბაზარზე თუ გაიტან, ისეთი რამ უნდა გაიტანო, რაც იმათ არა აქვს, თუმცა მსოფლიოს თვითონ ჩინელები ამარაგებენ ყველაფრით ფაქტობრივად და ეხლა შენ იქ როგორმე შეაღწიო ჩინურ ბაზარზე, იოლი არ არის. მაგრამ მე ერთს გეტყვი, რომ მე პირადად ვიყავი ჩინეთში დელეგაციის ხელმძღვანელი გახდით, 10 დღის განმავლობაში ვიყავი სინძიანის პროვინციაში, სადაც ჩინელებმა ძალიან სერიოზული დაინტერესება გამოთქვეს ქართული ღვინით. ინფორმაციისთვის გეტყვი, რომ ჩვენ შარშან ჩინეთში გავიტანეთ მილიონი ბოთლი ღვინო, რაც ახლა იმას ნიშნავს, რომ შენ პირადად წლის განმავლობაში დაგალევინონ ნახევარი ჭიქა ღვინო, მთელი წლის განმავლობაში და შეიძლება უფრო ცოტაც რა. ამიტომ პირადად მაგ ვაჭრობის მინისტრისაგან, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი მინისტრი ჩინეთის, პირადად მისგან იყო დაუშვათ პოლიტიკურ დონეზე დაფიქსირებული ტექსტი, რომ ისინი ქართული ღვინით არიან დაინტერესებული და წელს რამდენი გაიყიდება ქართული ღვინო ჩინურ ბაზარზე, ახლა ჩინეთში მილიონი ბევრია ბატონო, რამდენი წარმოება ჩვენთან? ძალიან ცოტაა. ჩვენთან 128,000 ტონა ჩაბარდა შარშან ღვინის კომპანიებს, 128,000 ტონა არის დაახლოებით რამდენი ბოთლი ალბათ არის სულ 200 მილიონი ბოთლიც არ არის. ჩვენ 200 მილიონი ვერ იქნება 108,000 ტონა 128 მილიონი 0.7 უნდა გაამრავლო და სადღაც 150 მილიონი ბოთლი ალბათ 1 კილოდან 1 ლიტრი ყურძნის ღვინო ხო არ გამოვა
სწორია, ბოდიში. შემოშაგა. კიდე გავყოთ ჩვენ, ხო, დაახლოებით 70 მილიონი ბოთლი არის, სწორია, 1 კილოგრამიდან არ გამოეს, დაახლოებით 70 მილიონია. მე რაც ინფორმაცია მაქვს, ჩემი მხრიდან 55 მილიონი ბოთლი ღვინო გავიტანეთ შარშან და გავყიდეთ მთელი წლის განმავლობაში, 2014 წლის განმავლობაში. მილიონი ბოთლი ჩინეთისთვის არის ზღვაში წვეთი, არაფერი არ არის. მე იმას საქართველოსთვისაც ცოტა, ანუ 70 მილიონიდან 1 მილიონი. არა, ეს იყო პირველი, იმიტომ რომ წინა წელს ძალიან ეგენი მალეთვრებიან, ბატონო, ეგენი ბევრს არ წაიღებენ. მე გეტყვი, ჩინეთში დაახლოებით 300 მილიონი კაცი სვამს მხოლოდ ღვინოს, მილიარდნახევრიდან. არ გეგონოს, რომ ღვინოს ყველა სვამს. ჩინეთში სვამს გარკვეული კატეგორია ღვინოს, რომელმაც მისი ფასიც და გემოც იცის და ახლა ყველა მარიცის ეს და ხო და ვისაც შეუძლია ფინანსურადაც სხვათა შორის ისინი 300 მილიონი დაახლოებით ალბათ არის ღვინის მომხმარებელი. ჩვენ ამ ქვეყანამ გითხრა რომ ღვინოს ისინი მოიხმარენ, მილიონი ძალიან ცოტაა, მილიონი ბოთლი, მაგრამ გეტყვით რომ 2012 წელს იყო გასული 100,000 ბოთლი თუ რაღაც. ანუ ბაზრის სტანდარტთან ათვისება დაიწყო და სხვათა შორის ძალიან კარგად მუშაობენ ამ მიმართულებით ის ჩინური კომპანიები, რომლებიც აქ არიან საქართველოში. Hualingi ასეთი კომპანია, რომელიც ოლიმპიურ სოფელს აშენებს თბილისის ზღვაზე და მას ქართული კონიაკი პრაქტიკულად გადის ყველა ჩინეთში და სარაჯიშვილს გულისხმობ, ვინაიდან მან აქციები შეიძინა ამ კომპანიის და გააგრძელიანად. ამიტომ იქ დივერსიფიცირების და ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობის ალკოჰოლური სასმელების ღვინის და კონიაკის გატანის სერიოზული პერსპექტივაა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი. და ერთი კიდე რითიც შეგვიძლია, რაც შეგვიძლია გავიტანოთ ჩვენ და ეს ბაზრები ავითვისოთ, ეს არის სოფლის მეურნეობის პროდუქცია, იმიტომ რომ მინდა დაგარწმუნო ეხლა და ბევრი დარწმუნება ამაში არავის არ ჭირდება, რომ საქართველოში წარმოებული სოფლის მეურნეობის პროდუქცია ეკოლოგიურად არის გაცილებით უფრო სუფთა და გაცილებით უფრო სასარგებლო დაუშვათ ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ორგანიზმისთვის, ვიდრე დაუშვათ ის მასიურად წარმოებული გენმოდიფიცირებული პროდუქცია, რომელიც ამაშია საქმე. ამიტომ ამის გაყიდვა ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად უბრალოდ დამტკიცება უნდა ბატონო. დამტკიცება უნდა და ერთ ახალ ამბავს გეტყვით კიდე, რომელიც თქვენ არ ვიცი იცით თუ არა, რომ 2 თვის შემდეგ ჩვენ გვექნება ჩვენი ლაბორატორია უკვე, სადაც ჩვენ ყველა პროდუქცია, რომელიც იქნება შემოწმებული და სერტიფიკატი იქნება ამ ლაბორატორიისაგან მინიჭებული, ეს სერტიფიკატი იქნება ევროპული დონის ლაბორატორიების მიერ გაცილებული სერტიფიკატების სტატუსში რა. აქ არ იქნება პრობლემა, ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მქონდა რამდენიმე დღის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრთან ამ თემაზე საუბარი და მან თქვა, რომ მწვანილი, რომელიც ონიშენკო ახსენეთ, თქვენ შეიძლება მოგიყაროს უკან რაღაც პოლიტიკური სიტუაცია შეიცვალოს და ესეთი რამ მომხდარა და შეიძლება ხვალაც მოხდეს, ჩვენ დივერსიფიკაციას ამ მიმართულებით ძალიან სერიოზულად ვახდენთ. ამიტომ თემები არის ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი. ასევე არის ბევრი თემა, ზუსტად რომელიც უკავშირდება შიდა ბაზარზე ჩვენ გქონდა დაახლოებით 10% სოფლის მეურნეობის პროდუქციის ჩვენივე პროდუქცია, დანარჩენი ყველაფერი შემოდიოდა თურქეთიდან, საბერძნეთიდან, ირანიდან, საიდანაც გნებავს და ეს ციფრი შეიცვალა უკვე სადღაც 50%-ს უახლოვდება, 40%-ზე მეტია მოკლედ რა. ჩვენი პროდუქცია სასოფლო სამეურნეო ბაზარზე ჩვენს როდის მე საშინელი კონკრეტულად რა კონკრეტულად მე როგორც ვიცი მაგალითად კვერცხის და ხორცის გარდა, საქონლის ხორცის გარდა თვითკმარი, თქვა ქართული წარმოება. არც საქონლის ხორცი არ არის თვითკმარი, კვერცხი არის, თითქმის თვითკმარი. კვერცხი არის და საქონლის ხორცი ის მე რაც აზერბაიჯანში მაგრამ მე რას გეუბნები, ციფრებს გეუბნები, რომ დაახლოებით 10-12% იყო რომ ჩვენი პროდუქციით, რომლითაც ჩვენში და ბაზარს ვაკმაყოფილებდით და ამან მოიმატა და ავიდა 40%-ზე მეტი არის ეს ციფრები ახლა გნება. ეს იმის მაჩვენებელია, რომ სოფლის მეურნეობა არა, სოფლის მეურნეობა ფეხზე დადგა, სოფლის მეურნეობის პროდუქცია ახლა გაცილებით მეტი შემოდის ქართულ ბაზარზე, ვიდრე შემოდიოდა 2 წლის წინ. ზუსტად ამის მაჩვენებელია, მეტი არაფრის მაჩვენებელია რა, უნდა გითხრა და ეს და სხვათა შორის ამ GDP-ის ციფრებში პირველად მონაწილეობს 2014 წელს პირველად მიიღო მონაწილეობა სოფლის მეურნეობის ნაწარმოებმა, პროდუქციამ და გადამამუშავებელი მრეწველობიდან ის არ შეინიშნებოდა საერთოდ არც ერთ შკალაზე სოფლის მეურნეობიდან მიღებული რაიმე ტიპის ზარი გვაქვს ბატონო, რაღაცა კარგად ყოფილვართ და არ ვიცი. არა, კარგად არა ვარ. კარგად არა ვარ, მე უბრალოდ თქვენ ამბობთ, რომ ესე იგი რას აკეთებთ და არაფერი არ გაიკეთებიათ და ამასთან დაკავშირებით ლაპარაკობ, რომ ესე არ არის. გეწყიდათ. არა, მე სიამოვნებთ. გისმენთ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, თორიოს ჯოს მოგესალმებით. გაუმარჯოს. აი ხარ. ბატონო ზიად ძიგურო,
მემორიალი რომ არის რეპრესირებულთან სერბლისა 2004 წლიდან 12-მდე რო წერია. რატო 91-12-დან არ წერია? თქვენ არ გახსოვთ თქვენი პერიოდი? რატო არ ცხოვრობთ სამართლიანობის ადგენას? თუნდაც ცირკის დახვედებს. მარტო 2007-ში იყოს დარბევები? რატო ხართ გაჩვენებული? რომელ მემორიალზე ბრძანეთ, ბატონო? ალო? არ ვიცი თუ სადმე მემორიალი არის, სადაც ესე იგი რეპრესირებულები არიან აღსანიშნავი 90-იანი წლებიც აღსანიშნავია ვეთანხმები ბატონს, მაგრამ მე ვერ მივხვდი რაზე საუბრობთ. იქნებ დაარეკოთ პროდიუსერს უთხრა და მე თქვია გუშინ. იქნება არ გინდათ ეს ჩხუბი და იქნებ ერთი წერილი მომწეროთ პარლამენტში და ჩამოაყალიბოთ ყველაფერი და მივაქცევთ ყურადღებას ახლა. სამართლიანია. გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობათ. რამოდენიმე საკითხს მინდა შევეხო თუ შეიძლება თუ მართლით. მე მინდა მასე აღნიშნო რომ სამოხმარებლო კალათით დავიწყოთ. სამოხმარებლო კალათა დღესდღეობით არ ითვლება ნორმალურად და შესაბამისად პენსიაც უნდა გაზრდილიყო ინფლაციის და მიხედვით და მე მახსოვს ბატონი ბიძინა რომ გამოვიდა პრესკონფერენციებს რო აწყობდა ხოლმე იქ თქვა 200 დოლარი და ეს იქნება მომავალ წელს გარკვევით ძალიან გარკვევით მოვისმინე ესა და ეს ახსოვს ხალხს ძალიან კარგად საუბრობთ ეკონომიკაზე ბევრ რაღაცაში გეთანხმებით იმიტომ რომ არც ისე შორსა ვარ ეკონომიკისგან და მესმის მაგრამ ეს ერთ დღეში რომ ვერ გაკეთდებოდა ძალიან კარგად მესმის მაგრამ მე თქვენ მინდა მოგმართოთ ერთ რამეზე უჯდებით ნაციონალებს არაპროფესიულად აბსოლუტურად გათიშულები ხართ ვერსცემთ კონკრეტულ პასუხებს ხოლმე დებატებში აბსოლუტურად გიგებენ აი ეს არის ძალიან გამაღიზიანებელი აბსოლუტურად მომზადებელი მოდიხართ და 9 წელი ვიცით 9 წელი ქუჩაში ვიდექით და ამიტომ ის კი არ უნდა უთხრათ უნდა დოკუმენტალურად დაუდოთ დასაბუთებულად და თქვენი პლუსებიც უნდა დადოთ იმათი მინუსები რაღაცა ისე იცით როგორ გამოდი ხართ ცოტა დაცვის მიზნით არ დამარტყა ნუ აი სასაცილო მდგომარეობაში ხართ გასაგებია ქალბატონო თქვენი გულის ტკივილიც ეს კრიტიკა რაღაც გულშემატკივრის პოზიციიდან არის გასაგებია მადლობა ქალბატონს და აი მისა წეგან აღნიშნეთ რომ მეწყინაოდა რაღაცა ესა და ეგეც მე ვარ აი 200 ლარი არ ყოფილა ეს 4 წლის მე ვიცოდი ვიღაც დარეკავდა და იტყოდა და იმიტომ გავჩერდი გაისათო 200 ლარი ასე თქვით არჩევნების გასაგებია ზუსტად მე ამ თემაზე ვილაპარაკებ და შემიძლია კიდე ვილაპარაკო და გეტყვით რომ ჩვენ მილიარდი ავიღეთ პირდაპირ 2012 წლის ბიუჯეტი 2000 წლის ბოლოს როცა 2013 წლის ბიუჯეტს ვადგენდით პროექტი ნაციონალებს უკვე მომზადებული ჰქონდათ მილიარდი ლარი ავიღეთ პირდაპირ რაც იყო სხვადასხვა ნაგებობების აშენებაში დაუშვათ ისეთივეში როგორც არის რაღაც იუსტიციის სახლები პარლამენტის შენობები ასე შემდეგ პირდაპირ გადავიტანეთ სოციალურ მიმართულებას და უნდა გითხრათ რომ ჩვენი ბიუჯეტი არის სოციალურად ორიენტირებული თუ ვინმე ფიქრობს რომ უფრო მეტი უნდა წავიდეს იქვე გეტყვით ახლა რომ შეუძლებელია მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ამან ძალიან შეგვიშალა ხელი უნდა გითხრათ ამ ეკონომიკური ზრდის ტემპებმა მეც მიმაჩნია რომ ეკონომიკური ზრდა 5 კი არა 10% ჰაერივით გჭირდებოდა 2015 წელს ყოფილიყო მაგრამ მე მაინც იმედს ვიტოვებ ბოლოს რამდენიმე დღის წინ 2-3 დღის წინ იყო უფრო ადრე ალბათ მუდისის მიერ გამოქვეყნებული პროგნოზი რომელიც ამბობს რომ არ დაეთანხმა ფინანსთა სამინისტროს პროგნოზს რომელიც აცხადებდა რომ 2%-იანამდე უნდა ჩამოვიყვანოთ ეკონომიკური ზრდა ბიუჯეტში მუდისის ექსპერტების შეფასებით 3.5 განაცხადეს და მათ ჰქონდათ არგუმენტი რომ ევროკავშირთან ინტენსიური ვაჭრობის შესაძლებლობა გაჩნდა და აქედან გამომდინარე საქართველოს აქ კარგი პერსპექტივები. რაც შეეხება იმას რომ აი დოკუმენტალურად უნდა დაველაპარაკო ჩვენს ოპონენტებს მე ვეთანხმები ქალბატონს ამაში. ვცდილობ ყოველთვის ახლა დღეს არ წამოსულვარ დოკუმენტებით, მაგრამ ყველა ეთერში პრაქტიკულად სადაც დავდივარ დოკუმენტებით, სადაც მაქვს ხოლმე ყველა იმ თემაზე დოკუმენტალური მტკიცებულება, რაზედაც ვლაპარაკობ. ხო, პირფერობა და იმედი არ ჩამოსვით, მაგრამ ყველაზე ნაკლებად თქვენ გეხებოდათ ქალბატონმა რას თქვა და ამიტომ კიდე ვიღაცა რო არ გამინაწყენდეს, რადგანაც ასეთ წყენები გახდეთ საქართველოს ცნებაში ამ ბოლო დროს, უბრალოდ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი თქვენი კოლეგა, თქვენი თანაგუნდელი მართლა მომზადებლად მიდის და
თუმცა აქ მე მაქვს სერიოზული ეჭვი ჩვენი კოლეგების მიმართ, რომ ზოგიერთი საგანგებოდ იწვევს ისეთ წყვილებს, ასე ვთქვათ, ისეთ მოპარეკე წყვილებს დებატებში, რომ აპრიორი მოგებული აქვს ერთ კონკრეტულ მხარეს, ამ შემთხვევაში ოპონენტებს გულისხმობ, მაგრამ ის თუ რა თქმა უნდა, იქიდან ვინც აგზავნით იმათ ვერ ხვდებით, რომ ისე როგორ იწავა წააგებს და რა თქმა უნდა, ესეთი ამბავიც ხდება რა. ერთი თემა, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ მთლიანად ყავს მედია განთავისუფლებული ყოველგვარი პოლიტიკური ზეწოლის. მაგაზე არ არის საუბარი, რომ გაგიზახავენ ადამიანი გამოვიშდო, გაუშვით მომგები რა. რაღაცას ვაყალიბებ. რაღაცას ვაყალიბებ აზდა თუ არა, გაწყვეტინებთ რომ შეგიშალოთ ხელი. გამაწყვეტინე რომ შემიშალო ხელი და სხვათა შორის დაკითხვაზე არ ყოფილა 95 წლის მე. ესე რომ ოზრეოს ხოლმე. ჩემი გამომძიებლები, რომლებიც წინ მეჯდა, შავი სათვალით არ მეჯდა ხოლმე. იმიტომ არის ეს რომ მე ხედავდეთ თქვენ, სადღაც და თქვენ ვერ ხედავდეთ. შენ გჭირდება რომ სუფთა თვალები ქონდეს, როცა არა, არ გჭირდება, თან მე პროჟექტორი მაგნატებს თვალებს. მეც მანათებს. ესე არ არის, კარგი, არა სამართლიანია. კი, დირექტორი, მე უბრალოდ ჩემს მოსაზრებას გეუბნები რა. მეტი რა ვთქვა, ყველაზე მაგარი თქვენ ხართ მეტი, სხვები რომ მოდიან ისინი აგებენ მეტი. ისე მართლა ეგრევა. პასუხისგაცემა დავიწყე და ესე იგი მეცი პირში, ესე იგი და არ მალაპარაკე. ჩვენ, ესე იგი, არავითარ ჟურნალისტები ხშირად აქეთ გვთავაზობენ ხოლმე პირობებს და ამ პირობებს ჩვენ, ასე ვთქვათ, მივყვებით რა. ისინი ამბობენ რომ ეთერში ესენი გვინდა, ისინი გვინდა და ჩვენ იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც იყო წინა ხელისუფლების პირობებში, არა ვართ ასე ვთქვათ, ჯიუტები, რომ ახლა ხანდახან გვეუბნებიან ესა და ეს კონკრეტულ თემაზე გვინდა, ესა და ეს წვილი, ამას ვეთანხმებთ, ეს ალბათ შეცდომა არის, ტაქტიკური შეცდომაც არის, იმიტომ რომ ჩვენი კოლეგები, ვინც მიდიან დებატებში, არიან ყველანი ძალიან სერიოზულად კარგად მომზადებული, ოღონდ თავიანთ მიმართულებაზე და თავიანთ სფეროზე და ხშირად ხდება, რომ ჟურნალისტებიც არაკეთილ სინდისიერად იქცევიან, ანუ სხვა თემაზე არის ხოლმე დებატები და მე გადაერთვებიან და იწყება სრულიად სხვა თემაზე ლაპარაკი. ჟურნალისტი იმის ჟურნალისტია რო? კი, ჟურნალისტი იმის ჟურნალისტია და მე ერთ რამეს ვიტყვი აქ თქვენ. სხვათა შორის ბაბონზე პირველ კურსზე რო ვიყავ პირველ ლექციაზე, არ ვიტყვი ხა იმ ლექტორს, ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა ალბათ იმის სკოლა გაიარა. შემიძლია პირველად თქვა, თუ იმეს იმედი გაქვთ, რომ პატიოსანი ჟურნალისტი იქნებით, შეგიძლიათ ახლა გადავიდეთ სხვა ფაკულტეტზე. ასე რომ ახლა დიდად არ ელოდეთ ჩემი კოლეგებისგან. მე ერთ რამეს ველოდები, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს ჭირდება უფრო მეტი ერთი ნაბიჯით, ერთი საფეხურით ზემოთ აწევა. ის კარგია ძალიან და მე არაფერს ამაში ცუც არ ხედავ, რომ ყოველ ფეხის ნაბიჯზე ყველა ჟურნალისტი, ყველა ოპოზიციური პარტია ჩვენ გვეუბნება აბას საარჩევნო დანაპირებიდან რა გააკეთეთ, რა არ გააკეთეთ. ასეთი რამ არ ხდებოდა ქართულ პოლიტიკაში. მოდი დამეთანხმეთ ამაში, რომ წინა საარჩევნო დაპირებებზე ასეთი აპელირება არც სააკაშვილის ხელისუფლების, არც შევარდნაძის ხელისუფლების პირობებში არ ხდებოდა. ეს კარგია, იმიტომ რომ ეს ახალი სტანდარტია შემოღებული და ყველა მომავალი ხელისუფლება იმ ჩვენ შემდეგი თემა უნდა იყოს მიჩვეული იმაზე, რომ ყველა წინა საარჩევნო დაპირებაზე სწორედ ისევე მოთხოვენ პასუხს, როგორც ჩვენ გთხოვთ ახლა და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს დონეს მოუმატებს ხელისუფლებაც იძულებული იქნება, რომ უფრო კვალიფიციური იყოს არა მარტო პასუხებში, არამედ თავის ქმედებებში, ჟურნალისტებსაც მეტი, იმიტომ რომ ჟურნალისტი ზოგადაგისვამს კითხვას და კვალიფიციურად იმას უპასუხებ, თვითონ ჟურნალისტი ჩავარდება ხშირ შემთხვევაში უხერხულ მდგომარეობაში და არც ერთ ხელისუფლებას არ უნდა კონდეს მომავალში იმედი, რომ რომელიმე ჟურნალისტი ან რომელიმე მედია საშუალება მას დაინდობს. ეხლა მთელი ჟურნალისტიკა პრაქტიკულად აწყობილია იმაზე, რომ თავს დაესხან თავიდან ბოლომდე ხელისუფლებას და მე მგონი დედამიწის ზურგზე ვართ ერთადერთი ხელისუფლება, რომელიც თავისი მხარდამჭერი, ასე ვთქვათ, მასობრივი ინფორმაციის საშუალება არ გააჩნია. ეხლა ძალიან გული არ ამიჩოყოთ. არ აგიჩუყებ. მეტი საქმე არ მაქვს. რატო არ მეცადო? ეხლა თქვენ რომ მხარდამჭერები ხართ ისეთი უნდა. აბა ვინ? რატო არ ამბობ? რატო არ ამბობ? პრესაში? პრესა ტელევიზიაში მაგალითად, სადაც ყოფილ პრემიერის თავისი გადაცემა აქვს. აი, GDS-ი და ახლა ენა არ უნდა მოგიბრუნდეს ამ თემაზე. ლაპარაკობ, თო მეცხრე არხი ბიძინა ივანიშვილი დახურა. პრიჭაში ჩვენ გიდგავთ პრიჭაში მაგალითად. ყველა პრესისა და ტაბულა და რუსთაველი. ყველა სატელევიზიო საშუალება არის ხელისუფლებასთან სერიოზული და აქტიური ოპონირების რეჟიმში. მე ამას ვამბობ. ნორმალური ოპონირების რეჟიმში, მაგრამ მე გეტყვი, რომ არც ამერიკის შეერთებულ შტატებში, არც გერმანიაში, არც იტალიაში ვერ ნახავთ, ესე იგი, თქვენ იგივე სიტუაციას, რომ ხელისუფლებას თავისი, ასე ვთქვათ, რუპორი ტელევიზია, რუპორი საინფორმაციო საშუალება, რომელზეც ახლა ჩვენ ძალიან ბევრი გაკეთებული საქმეა, ამაზე უნდა ლაპარაკობდეს. თქვენ გულისხმობთ გაკეთებული საქმეების არს? დიახ.
თქვენ დალოცულები მილიონჯერ მithქვამს მეც, სხვა ჩემ კოლეგას ოღონდ რამე ის გაკეთებული მოიტანენ და პირიქით ჩვენ ყურებთ როცა არავინ არ გვაქვს აგე რა სახალხო თქვით რამე დაგივალებიათ და იმიტომ ამბობ მაგალითად ის რომ ჩაატარეთ ექსპერიმენტი 100 კაციდან 3 არ ეწოდინება ქუჩაში ახლა რო გავიდეთ რომ ომში დაღუპულის ოჯახებს 1000 ლარს უხდის ეს ხელისუფლება არ ეწოდინება თქვენ არ ამბობთ და მოდით თქვით ვინმე დაგიშალა არ არის ეგრე ახლა ხშირად ხდება ზუსტად ესეთი რამ რომ ადამიანი ესე იგი პრემიერ-მინისტრი ვიცე-პრემიერი ჯანდაცვის მინისტრი გააკეთებენ ბრიფინგს გააკეთებენ ძალიან სერიოზულ პრეზენტაციას ამა თუ იმ პროგრამისა და მე 40 წუთზე გადის და 35 წუთზე გადის სატელევიზიო ეთერების და პირველ რიგში გადის ის რომ აი ვიღაცა გადმოხდა მე-7 სართულიდან ვიღაცა ესე იგი არ არის გასაგები იმიტომ რომ მნიშვნელობის მიხედვით უნდა და ეს კრიტიკა ვაგონზე მე ხოლმე ორზე ხდება მე ხوار გეუბნებით იმას რომ რამეს არ ვღებულობ ჩვენ მოცემულობაა რომელშიც მე მართლა გულენწყდება რომ რაც გაკეთებულია დიახ იმის ინფორმაციაც არ არის რა. ნაღდათ არ არის. ეხლა მოდი ერთამე ჩემთან სტუმრად. და ესე მოიტანა რა ეს რაღაც გაკეთებულები, ბევრი კაი საქმეები. თან როდის ხო იცი ერთი ალბათ 1 წელი იყო გასული მე. ხო და იმას უთხარი, კაცო, სხვას რო ეშლებოდოს კიდე ხო და შენ ჟურნალისტი, ადამიანი რომელმაც აქ რომ მოგაქვს ჩემთან, თან მაშინ იქ ვიყავით მარტო ინტერნეტში გავდიოდით. აიღე ეს და მიაფარე, ეხლა წარმოვიდგინოთ რა იცით? ნაციონალური მოძრაობის დროს რო გაკეთებულიყო თუნდაც ეგ 1000 ლარიანი და ხო ამაზე იქნებოდა გამოყოლი ამაზე იქნებოდა მე მექნებოდა ზურგზე ამაკვარი ყველგან იქნებოდა ამაზე არსებობს ერთგვარი ის თემაც არის რასაც თქვენ ამბობთ ეხლა რა თქმა უნდა რომ არის ერთგვარი რაღაც თავდამლობის სინდრომს დავარქვენ მთავრობაში რომ ახლა გავაკეთე რაზე უნდა ვილაპარაკო ერთხელ ხო ვთქვი ორჯერ ხო ვთქვი ეს არ არის ესე მოსახლეობასთან უნდა იყოს მიტანილი ინფორმაცია ბოლომდე იმიტომ რომ თუნდაც მაგალითად ჯანდაცვის პროგრამა რამე რო ამოქმედება მოსახლეობამ თუ არ გაიგო ამის შესახებ ელემენტარულად ზარალდება ამითი და ამიტომ ეს პიარი და თავის მოწონება იმდენად არ არის რამდენადაც არის მოსახლეობის ინფორმირება და ასევე არის თუ გინდა სადმე გზა დაიგება სადმე რაიმე ტიპის წყალსადენი გაკეთდება თუ რაღაცა ეს უნდა იცოდეს მოსახლეობა რომ ელემენტარულად ისარგებლოს იმ სიკეთით რომელიც სიკეთეც მის მიმართ ხორციელდება ამიტომ ეს თემებიც არის მაგრამ მთლიანობაში უნდა გითხრათ რომ მაინც ჩვენ ხელისუფლებას ყველა მედია საშუალება უწევს ოპონირებას და ეს ნორმალურია მე ამაში რამე ტრაგედიას ვიად ვერ ხედავ უბრალოდ ყველა ხელისუფლება ჩვენ შემდეგ ვინც იქნება ის ხელისუფლებაც უნდა იყოს მზად იმისათვის რომ მამებლური სიტუაცია მისთვის როგორც იყო წინა 9 წლის განმავლობაში როდესაც ხელისუფლებას თითოეულა გამონაკლისი მედია საშუალებების გარდა დანარჩენები ყველანი კოჭს უგორებდნენ ასე ვთქვათ ის სიტუაცია არც ერთ ხელისუფლებას მომავალში არ იქნება მე მგონია გარს თქვენთვის არ იქნება კარგი და არ იქნება რა თქმა უნდა თქვენ ძალიან რომ ოპონირების რეჟიმში და კრიჭაში დგომა რა ვიცი ახლა კრიჭაში დგომა როგორ შეიძლება ჩათო მაგალითად ის რაც გოგი თოფაძემ თქვა ხო აი გოგი თოფაძეს თემაზე ვერ დავილაპარაკეთ ხო მე ახლა არ უნდა გადავირიო და ჟურნალისტი საქართველოს მოქალაქე ჩვენ მე და თქვენს რა ვიცი დიდი ხანია მგონი ვიცნობ ერთმანეთს და ადამიანი რომელსაც თქვა თქვენს მათ შორის 25 წელი მოყოლებული ეროვნული მოძრაობი და რაღაც გიკეთებენ და ამ დროს კოალიციის წევრი, მართველი კოალიციის წევრი და არა უბრალოდ რიგითი წევრი, არამედ ასე ვთქვათ ფეისი და ამის შემდეგ გავგიჟდი, გადავირიე და ვიფიქრე რომ ეხლა ვიღაცა გამოვა და იტყვის, მაგალითად ქალბატონმა მანანა კობახიძემ, თქვენმა კოლეგამ თქვა რომ ეს აი სულად გასაგები იყო აი ამით გამართლება, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის, რომ ეს მისი პირადი აზრია და ჩვენ ადრეც ვიცოდით მისი აზრი. ამ ყველაფერზე კაცო ის კაცი არავინ არ გააჩერა და 2 დღის წინ გაამატა რომ ეს ჩვენი მრეწველების საერთო აზრიაო, მრეწველების რომელიც ერთ-ერთი შემადგენელია მართველი კოალიცია. ეხლა როგორ არ გადავირიო და როგორ არ გადავხტებ, და რა ჯანდაბა გავაკეთო, რა ვქნა. არ გაგაკრიტიკოთ? არსებობს, ესე იგი, დოკუმენტები, რომლის მიხედვითაც არის შექმნილი ჩვენი კოალიცია. ამ დოკუმენტებს აქვს თავისი ფუძემდებლური, ასე ვთქვათ, პრინციპები და ერთ-ერთი არის მათ შორის ნატოში, ევროკავშირში ინტეგრაცია და ასე შემდეგ და ყველა პარტიას აქვს მოწერილი 6 პარტია ვიყავით მაშინ კოალიციაში, მრეწველების ჩათვლით, რა თქმა უნდა, ამიტომ მე მინდა გითხრათ, არსად ოფიციალურ დონეზე, არსად უბრალოდ არ მომხდარა ის რომ საქართველოს ხელისუფლებას ამ 2 წლის განმავლობაში რაიმე ტიპის დაუშვათ წინააღმდეგობა შეეშალა. გოგი თოფაძე რასაც ეხლა ამბობს, გოგი თოფაძე სანამ კოალიციაში შემოვიდა და ამას ამბობდა მაშინაც და უბრალოდ ეს არის მისი პირადი მოსაზრება ეს ჩემი ხო მაგრამ მორიგესი მადონზია მან თქვა რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი ეს არის მრეწველები ჩვენი პარტიის აზრიო. უკვე ასე თქვა და ეს უკვე რა ვიცი. გასაგებია მესმის და მე ვფიქრობ რომ ეს არის გადასახედი რა თქმა უნდა
ჩვენ კოლეგებთან ამ თემებზე ჩვენ საუბარი უკვე გქონდა და მომავალშიც გვექნება, რომ რაც არის საერთო კოალიციური ხედვა, ამ ხედვის წინააღმდეგ წასვლა ეს ასე ვთქვათ არ არის რბილად რომ ვთქვათ მიზანშეწონილი, ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ამ თემებზე კიდე გვექნება საუბარი, მაგრამ ერთ რამეში გარწმუნებთ თქვენს და ტელემაყურებელსაც, რადიომსვენელსაც და ყველას, რომ ნატოს და ევროკავშირის მიმართულებით საქართველოს სწრაფვა ეს არ არის რომელიმე კონკრეტული ხელისუფლების გადაწყვეტილება, ეს არის რეფერენდუმით მიღებული გადაწყვეტილება, ამას დაუჭირა მხარი სრულიად საქართველოს მთელმა მოსახლეობამ და ამ მიმართულებით მივდივარ ჩვენ და ჩვენი ხელისუფლებაც როცა წავა ხელისუფლებიდან ახალი მოსული ხელისუფლება კიდეც რომ მას სხვა მოსაზრებები ქონდეს თავში, მას არავითარ შემთხვევაში არავითარი სხვა ტიპის ნაბიჯის გადადგმის არც უფლება აქვს და არც შესაძლებლობა უნდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ მე გულწრფელად გეტყვით, სხვა გამოსავალი ჩვენ არ აგვაქვს, არავითარი, აი გადარჩენის ჩვენი ერთადერთი საშუალება, სხვაგვარად ისევ რუსულ ორბიტაზე უნდა დავბრუნდეთ და უნდა ვიყოთ ისეთი ჩექმის ქვეშ უნდა ვიყოთ, ახლა რაზედაც გვიკიჟინებენ ახლა რომ რუსეთთან რატო არ აგაქვთ მუშტების ქნების. არა, მაგაზე არ არის, ბატონო, მუშტების ქნები საქართველოს მხოლოდ დაზარალდა და ახლა მეორე უკიდურესობა ახლა რატო არ უქნებთ მუშტებს ამასაც გეუბნები. არა, მუშტებს არა, მაგრამ აი ესეთი ერთი ორი განსხვავება. განსხვავება კიდე ზაფხული მოდის, აგერ ვის ლუდს დავლენ ნახავს. ყველაზე ზომიერი ესე იგი პოზიცია, რომელიც საქართველოს ინტერესებს შეესაბამება, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცა ოპტიმალური ვარიანტი მოვიძინოთ, როცა ამ რიტორიკულ ისტერიკას დავანებეთ თავი და ის რომ ახლა ქართული მწვანილი და ღვინო გადის რუსეთში თუ ეს ვინმეს აღიზიანებს, ჩვენი დასავლელი კოლეგები ევროკავშირის, ამერიკის, ნატოს წარმომადგენლები მათ შორის გვიწონებენ იმ პოზიციას, რომელიც გვაქვს, ეს არის პრაგმატული, გონივრული პოზიცია და ყველამ ერთი რა გააკეთა ამ ხელისუფლებამ რომ ამბობენ, ყველას მინდა უბრალოდ უთხრა რა, რომ ეხლა ნაციონალები რომ ყოფილიყვნენ ხელისუფლებაში, ფრონტის ხაზი გაივლიდა არა მარიუპოლში და უშუალოდ დონბასში და ლუგანსკში და ასე შემდეგ, არამედ გაივლიდა საქართველოში. პირდაპირ ჩვენ ვიქნებოდით შუაგულში, ცეცხლის ალში ჩართულები, იმიტომ რომ ეს ძალიან ჭირდებოდა მაშინაც 2008 წელს, როდესაც ეს ამბები ხდებოდა საქართველოში. ეს მაშინ ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილს, ასე ვთქვათ, ერთგვარად მან პოლიტიკურად ეს ამბები გამოიყენა ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ისევ ცეცხლის ქვეშ ვიქნებოდით. ამიტომ ეს სიმშვიდე, რომელიც არის საქართველოში, არის დასაფასებელი და ერთ რამეს ხაზს გავუსვამ. ის, რაც დოლართან და ლართან მიმართებაში ხდება, ეს არის ის საზღაური, რომელსაც საქართველოს იხდის იმ სანქციების გამო, რომელიც არის რუსეთზე დაწესებული და სწორადაც არის დაწესებული. დიდი მადლობა ბატონ ზვიაძე ძიგურს, ამოიწურა ჩვენი დრო, ხვალ შევხვდებით 7-ის ნახევარზე.